ახლა ვიმყოფები ბუკინისტებში, მეორედ ვწერ ამ მესიჯს, რადგან წაიშალა უკვე რაღაც წყვეტა მოხდა. ეს ლოკალური მესიჯი მინდა გავემახვილო იმ მთავარ ფაქტზე, რომ ძალიან რთულია ამხელა მეგა მაკულატურაში ადგილი დაიკავო და შენი სიტყვით და კალმით რაიმე ტიპის სიტყვა თქვა, მაგრამ მაინც ეს 21 საუკუნე ის საუკუნეა, რომ არავინ იცის ვინ, როდის და სად რაიმე კონგენიალურს და უკეთესაც კი შეიძლება დაწეროს და შემოგთავაზოს უმთავრეს ლიტერატურაში და მათ ფონზე, როგორიც არის გოეთე, შექსპირი, რუსთაველი, დანტე თუ სხვა დანარჩენები. 21 საუკუნეში წერენ მეგა ლიტერატურას, რომლის წაკითხვაც ფაქტობრივად უსასრულოა და ეს პროცესი მუდამ გრძელდება იქამდე, ვიდრე ეს დედამიწა იტრიალებს თავის ღერძზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, სწორედ შანსი მაქვს, რომ აი მათ რიგებში ჩემი პოეზიით დავიმკვიდრო ადგილი. ორჯერ უკვე მოვახერხე ეს და სხვა დანარჩენი პროექტებიც წინ მაქვს და იგივეს გისურვებთ თქვენც, განსაკუთრებით იმათ, ვისაც უბრალოდ კითხვა უყვარს და ამავდროულად თავის უბის წიგნაშიც რაღაცეებს წერს და ინიშნავს ხოლმე. კეთილსურვილები დროებით.